ჩემს მერაბის ისევ პატიებას მოუთხოვ ჯერ. სანამ დროა ჯერ კიდევ, სანამ სისპე ტაკია, სასოების ფესვები სანამ კიდევ ფეთქავენ, ჩვენი ყოფნა ისედაც ორი პარასკევია, გაუფრთხილდეთ ერთმანეთს, გაუფრთხილდეთ ერთმანეთს. სანამ დროა ჯერ კიდევ, სანამ ცოცხლობს ზღაპარი, სული სულს ლევს სულისთვის, სული სულთან ნეტარებს, ცისკრებს შეღამებისას, სანამ დაჰკრავს ზამთარი, მივეთბუნოთ ერთმანეთს, მივეთბუნოთ ერთმანეთს. მაშ ზეცისკენ ზეცაში ხალხო, ნატვრა არ დაბერდება. მაშ მიწისკენ მიწაში სხვა ფიქრები ფეთქავენ, მაშ ის მოდეს ბრძანებად, მაშ ის მოდეს ვედრებად. გაუფრთხილდეთ ერთმანეთს, მივეთბუნოთ ერთმანეთს, მოვეფეროთ, მოვეფეროთ, მოვეფეროთ ერთმანეთს. მეგობრებო, ჩემო ბუბა, ამ მხელამ რევს რომ მოეფერე, დღეს ორი კონცერტი ჩაატარე. ამდენ საყვარელ ხალხს რომ მოეფერე და აქაც რომ მოხვედი და აი იმის ჩვენებურად იტყვიან ხოლმე, აი იმის ყურადღება გვაქვს. იმისი პატივი გაქვს, რომ ყველას შენი სიყვარული გაუზიარო, მოდი აი ამ მოფერებას გაუმარჯოს. ჩვენს მოფერებას გაუმარჯოს. შენ ჩახუტებას გაუმარჯოს, რასაც აკეთებ სცენიდან, როგორც ეფერები ხალხს და როგორც გეფერებიან ყველა საყვარელი მრევლნი. გაუმარჯოს, ჩვენს მოფერებას გაუმარჯოს მეგობრებო. გაუმარჯოს. აბა ბიჭებო, ეს სადღეგრძელო ერთხმად ლამაზად ავიტაცოთ ხელში. ჩემო ბუბა, ჩვენს მოფერებას გაუმარჯოს. გამარჯოს, გაუმარჯოს საქართველოს საამაყო შვილებს. ადრე პატარა ხუმრობა. დაიცე, გაუმარჯოს კიდევ საქართველოს მოსიყვარულე. მადლობ. საქართველოს ბატონ ვარდანს გაუმარჯოს. გაუმარჯოს ჩემო მერაბ. მეთანხმებით ბატონ ბადრის წარგოთქული. ბატონ ვარდანს გაუმარჯოს. გაუმარჯოს ბატონ ვარდანს. საყვარელ ადამიანს. ბუბა. მრავალი და მრავალი საქართველოს ძალიან გვიყვარხართ. 42 კილო ნახევარი კაცი. გაუმარჯოს. გაუნა, გაუნა. მე რაღა დავაშავე. გამოვქე, რაღაცას დავაჭირე, რაღაც. გოლია შენ ანუ.